ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ შუადღე TV3-ზე, თქვენი სამსახურშია და თქვენთან ერთად ვაგრძელებთ გადაცემას. მე მინდა რომ კიდევ უფრო მეტად აქტიურად ჩაერთოთ ჩვენს გადაცემაში. შეგახსენებთ რომ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და გვეკონტაქტოთ Facebook გვერდზე, რომლის მისამართია შეგიძლიათ ქართული ასოებით ჩვეულებრივ დაკრიფოთ შუადღე TV3-ზე, იგივე ლათინური ასოებითაც შეიძლება მოიძიოთ. შეგიძლიათ დავკავშირდეთ ტელეფონის ნომერზეც და აქტიურად ჩაერთოთ თქვენთან ერთად. უნდა გახდეს ეს გადაცემა საინტერესო და უფრო მეტად სანახაობრივი. პირველ ბლოკში გეტყვით რომ იყო ჩვენი სტუმარი სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ბატონი ლევან ყიფიანი და ისე სწრაფად გაიარა ჩვენთვის განკუთვნილმა დრომ რომ ბევრი საინტერესო საკითხი დარჩა განსახილველი, თუმცა გადავდოთ შემდეგისთვის. მინდა ისევ და ისევ წარმოგიდგინოთ ჩემი თანაწამყვანი ქალბატონი რამილი ალიევა, რომელიც გახლავთ სამედიცინო ცენტრ ლანცეტის ხელმძღვანელი, გენერალური მენეჯერი, ხელმძღვანელი ერთ-ერთი და ის იმ კარგ საქმეს, რასაც იქ აკეთებს, ზოგადად ამ სამედიცინო ცენტრში, ამის პარალელურად კიდევ ერთ კარგ საქმეს გააკეთებს ჩვენთან ერთად და თქვენთან ერთად მიიღებს ამ კარგ გადაცემაში მონაწილეობას და მოდი დროა წავადგინოთ ჩვენი მეორე ბლოკის სტუმარი, რომელიც გახლავთ ტრავმატოლოგი, სწორედ სამედიცინო ცენტრ ლანცეტიდან, ბატონი მერაბ კაპანაძე გახლავთ ეს ადამიანი. ბატონი მერაბი, რომელიც როგორც ჩემთვის ცნობილია, ზოგადად საკმაოდ ცნობილი ტრავმატოლოგია, როგორც ჩვენს ქვეყანაში, ასევე მთლიან რეგიონში და საკმაოდ დიდი გამოცდილების პატრონი გახლავთ. ალბათ დამატებით უფრო საინტერესო ინფორმაციას მის შესახებ შენს დასძენ და მე თავად უკვე გადაცემის მსვლელობისას ბევრი ახალი შეიძლება საკითხი მასთან დაკავშირებით კიდე გავიგოთ. ბატონი მერაბ კაპანაძე ხელმძღვანელობს კლინიკა ლანცეტის ტრავმატოლოგია ორტოპედიის განყოფილებას, არის მშვენიერი ადამიანი, ამ ყველაფერთან ერთად მე ვფიქრობ, რომ არის ერთ-ერთი სერიოზული ტრავმატოლოგი არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ ჩვენ რეგიონში და მინდა აღვნიშნო ერთი ფაქტი, რომ უახლოეს მომავალში უახლოეს წარსულში სამედიცინო ცენტრ ლანცეტში იმყოფებოდა მსოფლიოში ერთ-ერთი ცნობილი ტრავმატოლოგი ბატონი ფრედერიკ ფარიზონი, რომელიც საქართველოში ჩამოვიდა ზუსტად ბატონ მერაბის პირადი კონტაქტები და თუმცა ბატონი ფრედერიკ ფარიზონი გახლავთ იტალიის ფეხბურთელთა ეროვნული გუნდის ტრავმატოლოგი, კონსულტანტი. და ბატონ მერაბს მე გადავალ უკვე ბატონ მერაბთან. კი ბატონო, მოდი კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, უბრალოდ რომ მათ შეუძლიათ სატელეფონო, ასე იგი, აქტიურობითაც შემოგვიერთდნენ და ჩვენი ტელეფონის ნომერია 255 77 27 და კიდევ ერთხელ Facebook გვერდის მისამართს გახსენებთ შუადღე TV3-ზე. ასე რომ რეაქტიურად ჩაერთეთ უფრო მეტად ინტენსიურად და ერთად ასე იგი შევასრულოთ წამყვანისაც და თანაწამყვანის სტუმრის როლიც თქვენი კითხვები, ინტერესები აქტიურად დასვით ჩვენს გადაცემაში. ბატონ მერაბ, როგორც უკვე ვისაუბრეთ, საქართველოში იმყოფებოდა ფრედერიკ ფარიზონი, თქვენი პირადი მოწვევით და მე ვიცი, რომ თქვენ ჩაატარეთ რამდენიმე ოპერაცია, რაც არის ასე ვთქვათ, საქართველოში ინოვაციური, რასაც თქვენ აკეთებთ. თქვენი განყოფილება აკეთებს. ანუ რითი განსხვავდება ეს ოპერაციები? მოგესალმებით პირველ რიგში და ცოტა თუ შეიძლება ცოტა შორიდან დავიწყებ საუბარს. კი ბატონო. ბატონი ფრედერიკოს ვიზიტს წინ უსწრებდა ჩვენი ვიზიტი სენტ-ეტიენსა და ლიონში კონფერენცია მიმდინარეობდა, საერთაშორისო კონფერენცია, შემდეგ სენტ-ეტიენში უშუალოდ ბატონი ფრედერიკოს კლინიკაში, ანუ საუნივერსიტეტო კლინიკაში შევხვდით ერთმანეთს და იქ შევთანხმდით შემდგომ ვიზიტზე, რომელიც შედგა კიდევაც, შედგა ძალიან დიდი დახმარება იყო ამ შემთხვევაში კლინიკა ლანცეტის ადმინისტრაციის მხრიდან და ბატონი ფარმაჯეირანდიდან, ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია კომპანია სერფმა, რომელმაც აი ამ კომპანიისა და ბატონი ფარმანის დახმარებით მოხერხდა ამ პიროვნების ჩამოყვანა საქართველოში. და მინდა მოგახსენოთ, რომ ეს პიროვნება, როგორც თქვენ ახსენეთ, არის იტალიის ფეხბურთელთა ნაკრების კონსულტანტი წლების განმავლობაში და საკმაოდ ცნობილი ფეხბურთელების მკურნალი ექიმი არა მარტო იტალიიდან, ასევე საფრანგეთიდან თუ ევროპის ნებისმიერი ქვეყნიდან. გარდა ამისა არის ვატიკანის კონსულტანტი და
და პროფესორი კათედრის გამგედა დეპარტამენტის უფროსი სენტ-ეტიენის საუნივერსიტეტო კლინიკა, ორთოპედიული კლინიკა მოიხსენებათ, მთელ საფრანგეთში არის წამყვანი კლინიკა და ის ოპერაციები ჩვენ რაც ერთობლივად გავაკეთეთ ამჯერად, რა თქმა უნდა ჩვენ მანამდე დავიწყეთ ამის კეთება, მოგახსენებთ რაშიც არის საქმე, მაგრამ ერთ-ერთი ამ პროტეზის კონსტრუქტორი, შემქმნელი, როგორც ასეთი გახლავთ ბატონი ფრედერიკო, ამიტომ ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვისაც და რა თქმა უნდა მისთვისაც ან ჩვენ როგორ ვაკეთებდით ამას, უკეთეს ექსპერტს ალბათ ვერ ვინატრებდით და რა თქმა უნდა მისთვისაც საინტერესო იყო მის მიერ შექმნილი პროტეზი როგორ ხდებოდა და როგორ ხდება ამ ოპერაციების ჩატარება ჩვენს ქვეყანაში. ჩავატარეთ ორი ოპერაცია პროტეზირება მენჯბარძაყლის სახში საქართველოში, ევროპაში, მსოფლიოში და საქართველოში მას შორის საკმაოდ დიდი ხანია კეთდება. აქ როგორც ასეთი პროტეზირება თვითონ არ ახალია, ეს საკმაოდ დიდი ხნის ისტორია აქვს, მაგრამ ახალი არის აქ პროტეზის ფილოსოფია, თვითონ ამ პროტეზის კონსტრუქცია, ეს გახლავთ ორმაგი მოძრაობის პროტეზი, რომელიც განსაკუთრებით ახალგაზრდებში დისპლაზიების დროს და თუნდაც ასაკიან პიროვნებებში ძალიან დიდი უპირატესობა აქვს სხვა პროტეზებთან შედარებით. ამიტომ ორი საკმაოდ რთული როგორც წესი, როცა უცხოელი ჩამოდის შედარებით იოლო ოპერაციებს არჩევენ, რომ იქ რაღაც გართულება არ მოხდეს და არ დაემთხეს. ამიტომ ჩვენ სპეციალურად ძალიან სერიოზული ოპერაციები ორი შევარჩიეთ, რომელიც საკმაოდ წარმატებით დამთავრდა. და ძალიან კმაყოფილები ვართ ამ შეხვედრით. ეს პირველ რიგში იყო აი ძირითადი და მთავარი მაინც აქ იყო აი გაცნობის საკითხი. ეს ადამიანი კი მე პირადი კონტაქტი მაქვს, ვიცნობდი ამას საკმაოდ დიდი ხანია, მაგრამ უშუალოდ გაეცნო ჩვენს პირობებს, ჩვენ ქვეყანას გაეცნო. ფოტოჟურნალისტ ძალიან მოეწონა თბილისი, ძალიან მოეწონა კლინიკა ლანცეტი თვითონ და აღფრთოვანებული დარჩა იქიდან, რომ არ ელოდა ის, რომ პოსტსაბჭოთა სივრცეში აი ამასთან დაკავშირებით მე მეკითხა. ამდენად ჩემთვის ცნობილია სამედიცინო ცენტრი ლანცეტი აღჭურვილია ბოლო თაობის და უმაღლესი ხარისხის თანამედროვე აპარატურით. აი სწორედ ეს რაც ჩვენთან ზოგადად ჩვენ ქვეყანაში მუსილებს ეს აზრი. აი ამდენად იყო მისთვის ეს ზოგადად აპარატურა, იგივე ეს ტექნიკური შესაძლებლობები, სიახლე და ვთქვათ ზუსტად ამას მოგახსენებდით, რომ აი აღფრთოვანებული იყო და აღტაცებული იყო, იმიტომ რომ ჩვენ სამომავლო თანამშრომლების გეგმა აქ ამდენად თანამშრომლობის გეგმა შედგენილი ჰქონდა ფაქტიურად და უნდა ვითანამშრომლოთ, მაგრამ იმან არ იცოდა რა კლინიკაში მოდიოდა. სად მოუწევდა, ვთქვათ, ურთიერთობა, რა პირობებში მოუწევდა შემდგომში მუშაობა, ვთქვათ, გარკვეულ შემთხვევებში, როცა ეს საჭირო იქნება. და აღტაცებული დარჩა ეს პიროვნება, ძალიან კმაყოფილი წავიდა საქართველოსდან და ჩასვლისთანავე სამადლობელი წერილიც კი გამოგიგზავნა პირველ რიგში კლინიკა ლანცეტს, ესეთი დახვედრისთვის, ესეთი ყველაფრისთვის და სამომავლოდ ჩვენ გვაქვს გეგმები. მინდა მოგახსენოთ ახლა განყოფილებაზე. თვითონ განყოფილებაში არის რამოდენიმე მიმართულება, პრიორიტეტული მიმართულებები. ეს ძირითადად რაც არის მწვავე ტრავმატოლოგია, ორთოპედია, მწვავე ტრავმატოლოგია ან ორთოპედიული მიმართულება, ასევე გვაქვს ბავშვთა ტრავმის მიმართულება, საკმაოდ ძლიერი და ძალიან ბევრი კონტაქტები აქვს ამ ორთოპედებს ევროპის თუ ამერიკის წამყვან ორთოპედებთან და გვაქვს ჩვენ სპორტული მედიცინის მიმართულება, რომელიც ჩვენთან ჩამოყალიბდა, ყავს ახალგაზრდა სპეციალისტებით დაკომპლექტებული გუნდი და აი სწორედ ამ კუთხით ვაპირებთ ჩვენ ბატონ ფრედერიკოსთან და სენტ-ეტიენის საუნივერსიტეტო კლინიკასთან ურთიერთობას განსაკუთრებით, იმიტომ რომ ამ ახალგაზრდა ხალხმა მინდა რომ ძალიან დიდი გამოცდილება მიიღოს იქ, რამე თუ ბატონ ფარიზონს თვითონ უზარმაზარი გამოცდილება აქვს ამ საქმეში, სპორტულ მედიცინაში, როგორც მისი წარდგენისთანავე ახსენეთ ეს იტალიის ნაკრების კონსულტანტი და წამყვანი სპეციალისტი, საკმაოდ დიდი გამოცდილების არის. ამიტომ ჩვენ უკვე უახლოეს ხანში ჩვენს ორ ექიმს ეს ასევე ბატონი ფარმანის, ანუ კლინიკის და ასევე კომპანია სერფის დახმარებით მოხდება მათი მივლინება სენტ-ეტიენის საუნივერსიტეტო კლინიკაში. ძალიან კარგია. და სტაჟირება იქ ეს პირველი ეტაპია ურთიერთობის. მშვენიერია, რა მაინტერესებს. ზოგადად საქართველოში
სპორტსმენებთან დაკავშირებით დღეს ვინაიდან ჯანსაღი ცხოვრების წესის და სპორტის დღე გვაქვს ორშაბათი. მინდა ეს სპორტის ჭრილშიც გამოვიხილოთ ტრავმატოლოგია და საქართველოში სამწუხაროდ ძალიან ბევრ სპორტსმენს დაუჩივლია ვთქვათ ასე და უთქვამს იმის შესახებ რომ არ არის სათანადო, უბრალოდ კუნალობა უფრო ნორმალურია, ვიდრე აღდგენითი პროცედურების პრობლემები ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე და აი იგივე თქვენს კლინიკაში რა საშუალებებია ამ კუთხით რომ დავეხმაროთ სპორტსმენებს, იგივე აი ეს ნოვაციები რომელიც ბატონო ფრედერიკმა ჩამოიტანა თქვენ გაუზიარეთ ერთმანეთს თქვენი გამოცდილება, აი რა სიახლეებია იგივე სპორტსმენებთან მოგახსენებთ, ნამდვილად არის ამის ნაკლებობა საქართველოში, სარეაბილიტაციო ცენტრების ნაკლებობა არის. ჩვენ ამაზე ფიქრი დავიწყეთ 4 თვის წინ, როცა პირველად ჩამოყალიბდა ეს განყოფილება, ჩვენი ტრავმატორთოპედიული განყოფილება, მაშინვე დავიწყეთ ამაზე ფიქრი და ჩემი ვიზიტიც არა მარტო სენტ-ეტიენში, არამედ ბრიუსელშიც ვიყავი მე და რამოდენიმე კლინიკა გერმანიაშიც ნახე და მინდა რომ ძალიან კარგი მოდელი გადმოვიღოთ და შევქმნათ საკმაოდ ძლიერი სარეაბილიტაციო განყოფილება. და ეს პირველი ეტაპი, როცა ექიმების მომზადებაზეა საუბარი, შემდეგი ეტაპი აუცილებლად იქნება უახლოეს ხანშივე, აუცილებლად იქნება აი მივლინება სათანადო სპეციალისტების მოსამზადებლად ამ სარეაბილიტაციო განყოფილებისთვის, რომელიც ჩვენ გეგმა შედგენილი გვაქვს, აუცილებლად გაკეთდება და იქნება ეს ჩვენს კლინიკაში, მაგრამ გვინდა რომ წინასწარ ამ საქმისთვის მომზადებული სპეციალისტები იყოს. მე ვერ შეგვიძლია რომ ეს ერთ და ორ თვეში იქნება. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიწყებთ არაფრისგან, ამიტომ რაღაც გარკვეული პერიოდი დაგვჭირდება, რომ არ გვინდა დავიწყოთ ისე, რომ შემდეგ რაღაც შენიშვნები მივიღოთ, რაღაცა ისე ვერ გავაკეთოთ, ამიტომ გვინდა რომ მომზადებული შევხვდეთ ამას და აუცილებლად ეს გაკეთდება ჩვენს კლინიკაში. ძალიან კარგი და კიდევ ერთი ჩვენი ესე ვთქვათ Facebook გვერდის დამეგობრებული პერსონა წერს და მინდა მის შეკითხვას დაუთმო ყურადღება. სავარაუდოდ სპორტსმენია ეს ადამიანი და მეკითხება რამდენად არის კლინიკა ლანცეტში ამ ეტაპზე საშუალება იმის რომ ესე იგი ტრაუმის აღდგენითი პროცედურების გავიაროთო. აღდგენითი პროცედურები კლინიკა ლანცეტში ამ წუთში სარეაბილიტაციო ღონისძიებები არის ზუსტად ისევე როგორც შეესაბამება ქართულ კლინიკებს, ანუ საკმაოდ არ არის მაღალ დონეზე განვითარებული, ვერ დავიკვეხნე ამის. ზუსტად ამიტომაც მოგახსენეთ, რომ ჩვენ აი ამ მიზანი ამ ადამიანის ჩამოყვანა იყო არა ოპერაციების გაკეთება, არამედ აი სპორტული მიმართულების გაძლიერება და სარეაბილიტაციო ღონისძიებების გაძლიერება, რომ შეიძლება გაკეთდეს ოპერაცია წარმატებით, მაგრამ თუ მას არ ახლავს შემდგომში ადეკვატური რეაბილიტაცია, წარმატებული ოპერაცია შეიძლება არ გამოვიდეს წარმატებული შემდგომ ადამიანისთვის. ამიტომ ჩვენ დავიწყეთ ეს პროცესი, რომ საკმაოდ მაღალი დონე ჰქონდეს ამ საქმეში. სრულყოფისკენ ისწრაფვით, რა თქმა უნდა და აი ჩვენი ტელემაყურებლის შეკითხვაც, დავაკმაყოფილეთ ასე თუ ისე, თუმცა იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე ამ კითხვაზე დადებით პასუხს გავცემ და პასუხი დადებითია, რა თქმა უნდა, სარეაბილიტაციო ღონისძიებები ტარდება ჩვენთან არის ფიზიოთერაპიული პროცედურები ტარდება იგივე ოპერაციის შემდგომ ნებისმიერი ვარჯიშები, ეს მასაჟი, ესეთი რაღაცები ტარდება. ამას რეაბილიტაცია უმაღლეს დონეზე, როგორც ამას მაპატეთ რეაბილიტაცია დაართვლე, ეს არის უმეტეს სატელეფონო ზარი გვაქვს. მოდი მოусმენთ ჩვენს ტელემაყურებელს თუ შეიძლება, რომელიც ასე ვთქვათ, პირველი მერცხალია ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით. გამარჯობათ, მოგესალმებით. Алло. გამარჯობათ, გისმენთ. Алло. ბატონო, მე რაცაც მინდა სამადლობელი მე არ მესმის თქვენი უკაცრავად. თქვენი ხმა ჩვენ ძალიან კარგად გვესმის და გისმენთ. გისმენთ ქალბატონო. ძალიან კარგი ბატონო, მე რა. გამარჯობა. გამარჯობა. მე გირეკავს ქუთაისიდან, რომელსაც თქვენ გაუკეთეთ ოპერაცია, მარცხენა მეტსახის პროტეზირება 2008 წელს. უდიდესი მადლობა მინდა ისევ გადაგიხადოთ, აი რომ დაგინახეთ დღეს აღწევანებული ვარ თქვენი გამარჯვებით. დიდი მადლობა. მე მაგითანს გახსოვთ, რაც მე თქვენ გლოცავთ ყველა უკლებლივ მოგივიდეთ. გაიხარეთ, 6 წელი განდა და მე ძალიან ნორმალურად დავდივარ. მეორე დავიბადე ამ ქვეყანაზე. გაიხარეთ, მე თქვენი მარჯვენა დიდხანს 180 კარგად ზარდებოდეთ. ძალიან გამიხარდა რომ ხარ
ამ დაწესებულებაში ლანცეტი ბრძანეთ, არა? დიახ. რომ რაიმე დამჭირდეს ისე თქვენ მოგაგიხართ ნომერა. დიდი მადლობა. ალბათონო ეს პირველი გადაცემაა ჩვენი და ძალიან მოხარული ვართ რომ თქვენ აი ესე პირველმა ქუთაისიდან დაგვირეკეთ ჩვენი სავარდო და სამაისო მე ქუთაისში 7 წლის განმავლობაში მუშაობდი. დიახ 2006 წლიდან მივლინებული ვიყავი ქუთაისში მაშინ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ როდესაც იქ ახალი სამედიცინო ცენტრი გაიხსნა 7 წელი მუშაობდი და აი ვისარგებლებ ამ მომენტით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქუთაის და ქუთაისლებს დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემ კოლეგებს იქ მომუშავეს იმიტომ რომ ის წლები 7 წელი ჩემთვის არის დაუვიწყარი ძალიან კარგი და ყველაზე კარგი ის არის რომ აი ესეთი ბედნიერი და კმაყოფილი პაციენტები რეკავენ და არ დაიზარა ამ ადამიანმა შეგვეხმიანა და პირდაპირ ეთერში გამოთქვა თავისი ის დიდი სიტყვა სიყვარული თქვენდამი რომელიც მას აკავშირებს ჯანმრთელობა მინდა პირველ რიგში ქალბატონ სუსურო და ყველა იმ ადამიანს რა თქმა უნდა ვინც ზოგადად საჭიროებს დახმარებას ერთი საკითხი კიდევ რომელიც ხშირად იბადება ერთი კითხვა ხა საზოგადოებაში რამდენად არის კლინიკა ლანცეტში საყოველთაო დაზღვევა და თუნდაც თქვენ განყოფილებაში რამდენად შესაძლებელია რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებმა ისარგებლონ საყოველთაო დაზღვევით აბსოლუტურად ნებისმიერი რეგიონიდან აბსოლუტურად ნებისმიერი ქალაქიდან შესაძლებელია საყოველთაო დაზღვევით ისარგებლონ პაციენტებმა და მოგმართოთ ჩვენ განყოფილებას იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ხელშეკრულება სახელმწიფო საყოველთაო სადაზღვევო კომპანიასთან და არანაირ პრობლემას ეს არ წარმოადგენს ნებისმიერი როგორც არის იმ პროგრამაში და როგორც არის კანონმდებლობით გათვალისწინებული შეუძლია მოგმართოს ნებისმიერ პაციენტს. მოვიდენ აღმაშენებლის მე-12 კილომეტრზე, ესე იგი და მზადახართ სამედიცინო ცენტრ ლანცეტის მედპერსონალის სრულად რო დაეხმაროთ 24 საათის განმავლობაში. წინასწარ შეუძლია 24 საათის განმავლობაში ჩაეწერონ დაელეკონ 211 ტელეფონის ნომერზე და იქ აბსოლუტურად ამომწურავ პასუხს გაცემენ ყველაფერზე და რა თქმა უნდა შეგვიძლია დავეხმაროთ ყველას. ბატონო მერაბ, აი როგორც ტრავმატოლოგი ორტოპედი, არას გვირჩევდით ჩვენ მოსახლეობას, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ მოდის უკვე ზამთარი და ძალიან ბევრს აწუხებს იგივე ტრავმატოლოგიის კუთხით რაღაცა პრობლემები. იცი ძალიან ძნელია ეს არსებობს დაავადებები, სადაც შეიძლება პროფილაქტიკა ჩაატარო, მაგრამ რაც შეეხება ტრავმის პროფილაქტიკა, ეს ძალიან წინასწარ თავს ვერავინ ვერ დაისურვებს, რა თქმა უნდა, თუმცა თუ შეიძლება ესეთი მსგავსი რაღაც იგივე აი ცulis სიმაგრისთვის იგივე თქვა აი ძვალახსახსოვანი არა თუ ეს პათოლოგია აქვს ადამიანს და იცის რომ აქვს რაღაც ოსტეოპოროზი აქვს ან რაღაც პრობლემები აქვს ამ შემთხვევაში კონკრეტული მკურნალობა შეიძლება აუცილებელია აი ამ პათოლოგიის კონკრეტული მკურნალობა, მაგრამ როგორც ასეთი პროფილაქტიკა ეხა ადამიანებს არ ვიცი ნამდვილად არ ვიცი რა უნდა სიარული ისწავლო როგორ აი აბსურდია რა ამის პროფილაქტიკა არ არის არავის არ უნდა რომ ტრავმა მიიღოს და ყველა ფრთხილად მოდროს მაგრამ მაინც ხდება სამწუხაროდ ხო ანუ პროფილაქტიკა ტრავმაში და მოტეხილობაში ხო ცოტა რთული საკითხია რა აი საბავშვო ტრავმატოლოგიაზე ისაუბრეთ თქვენ, აი რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი განყოფილებისთვის საბავშვო ტრავმატოლოგია? რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, როცა ჩვენ გვაქვს საკმაოდ დიდი ამბიცია, ну, რა თქმა უნდა, ეს კარგი კუთხით საკმაოდ დიდი ამბიცია, რომ ძალიან სერიოზული განყოფილება ჯერეთი გვაქვს და კიდევ უფრო სერიოზული ჩამოვაყალიბოთ. გვაქვს ჩვენ ამის ამბიცია და თუ იქ არ იქნება ყველა მიმართულება, რასაც ქვია ტრავმატოლოგია და ორთოპედია, ეს ამბიცია დარჩება, ამიტომ ჩვენ წინასწარ ეს გავთვალეთ და საკმაოდ ძლიერი ექიმთა გუნდი მოვიყვანეთ ამ კუთხით, ბავშვთა ტრავმატოლოგია, ორთოპედიაში. თუნდაც შეგიძლიათ აი შეხედოთ ის, რაც ჩვენთან უკვე გაკეთდა, საკმაოდ რთული და ძალიან სერიოზული ოპერაციები და ამ სფეროში რა მარტო ქართველები, არამედ აი სხვა ქვეყნის მოქალაქეები, იგივე ჩრდილო კავკასიიდან, იგივე რუსეთიდან, იგივე აზერბაიჯანიდან უკვე ისტორია აქვს ბავშვთა ორთოპედიაში ჩვენ განყოფილებაში, ასე რომ ესე იგი აქტიურად ჩამოდიან ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან და მოგმართავენ ძალიან აქტიურად, იმიტომ რომ უკვე როდესაც რაღაც ისტორიას ქმნი, რაღაცას აკეთებ ექიმი, ხო? აი ის პაციენტი შემდგომ სხვას გადაცემს და ამიტომ ეს პროცესი კიდევ უფრო გაფართოვდება და მე ვფიქრობ კიდევ უფრო ბევრი ადამიანი მომართავს ჩვენს კლინიკას და მიიღებს ნამდვილად მაღალ პროფესიონალურ დახმარებას ბავშვთა ორთოპედიაში. მშვენიერია.
და მაინტერესებს უახლოეს გეგმებში თქვენ ახსენეთ რომ მიბრძანდებით სტაჟირებით საფრანგეთში. არა, მე პირადად არა. თქვენ მე პირადად არა. სტაჟირებაზე ორი ახალგაზრდა ექიმი წავედიახ სენტ-ეტიენში სპორტული მედიცინის და ართროსკოპიის კუთხით და იქ გავილი სტაჟირებას. უახლოესი გეგმები, აი ეს არის უახლოესი, რასაც ვაკეთებ, მაგრამ პარალელურად ჩვენ გვაქვს ძალიან ახლო ვამყარებთ ახლო ურთიერთობებს ევროპის წამყვან კლინიკებთან და ვცდილობთ მათთან თანამშრომლობის გაფართოებას. ასეთია მაგალითად ვენის საუნივერსიტეტო კლინიკა, რომელთანაც ახლა უკვე იქ ჩემი მასწავლებელია ამ დეპარტამენტის შეფი, ვისგანაც ეს ყველაფერი ვისწავლე და უკვე მე პირადად ვაწარმოებ მოლაპარაკებას, რომ ალბათ მომავალში ისიც ჩვენთან სტუმრად ჩამოვა. საქართველოში არის რამოდენიმეჯერ ნამყოფი და კიდევ ერთხელ ალბათ ვახერხებთ ამ საქმეს და ურთიერთობებს ებრაელი ექიმი წარმოშობით ქართველი უკვე იყო ჩვენთან და მუხლის სახსის პროტეზირებაზე რამოდენიმე ოპერაცია ერთობლივად ჩავატარეთ, ეს რამოდენიმე თვის წინ, 3 თვის წინ იყო. ასე რომ გეგმებში შედის, რომ კავშირი გქონდეს ყველა ევროპის ყველა წამყვან ორთოპედიულ ტრავმატოლოგიურ კლინიკებთან, რამე თუ ჩვენ არ ჩამოვჭეთ იმ პროცესებს, რომელიც ხდება საერთოდ და საკმაოდ სწრაფად ვითარდება ეს დარგები. ეხლა შეიძლება ახალი ვერაფერი აღმოაჩინო, მაგრამ თუნდაც იგივე ფიქსატორები, იგივე პროტეზები, სხვადასხვა კონსტრუქციის იქნება უფრო მოხერხებული, უფრო ორგანიზმთან ადაპტირებული, ამიტომ ამ პროცესებში როცა მუდმივად ვართ ჩართული, ჩვენს მხარს უბავთ და დონეს ვინერჩუნებთ და თუ ეს არ იქნა, რა თქმა უნდა, ჩვენთანაც ძალიან კარგი, იმედია რომ ძალიან ნაკლებ ადამიანს დაჭირდება ეს დახმარება, თუმცა თუ იმეს დაჭირდება, ასე იგი სამედიცინო ცენტრ ლანცეტის ექიმები თქვენი, ასე ვთქვათ, მეთაურობით ყოველთვის ზად იქნებიან დაეხმარონ აღმოუჩინონ დახმარება ადამიანებს, სპორტსმენებს ალბათ, რომლებიც მაინც უფრო აქტიურად არიან, ასე იგი იმ ადამიანთა კატეგორიაში, ვისაც ჭირდება ტრავმატოლოგიური ჩარეები და დახმარებები, მიმართავთ, რომ უახლოესი თანამედროვე ტექნოლოგიით აღჭურვილი სამედიცინო კლინიკა ლანცეტი მათ სამსახურშია. ბატონი მერაბ კაპანაძე გახდათ დღეს ჩვენი მეორე სტუმარი გადაცემის. დიდი მადლობა ბატონო მერაბ. მე შევახსენებდი კლინიკა ლანცეტის ტელეფონის ნომერს 2 101 100 და შეგიძლიათ დარეკოთ, დაუკავშირდეთ ბატონ მერაბ კაპანაძეს და ყველა შეკითხვაზე გვიპასუხებ. კონსულტაციას რა თქმა უნდა შეიძლება. ყველა შეკითხვაზე პასუხი გექნებათ კლინიკა ლანცეტის call ცენტრისგან. ძალიან კარგი. და ვიდრე სარეკლამო ჭრაზე გავიდოდეთ, მე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ კიდევ ერთი საინტერესო ბლოგი გველოდება წინ და ჩვენი სტუმარი იქნება ქალბატონი თამარ ნადიაძე, რომელიც გახლავთ მარი გოლდის დამფუძნებელი და ასევე გვეყოლება თანაწამყვანი ჩემი კოლეგა, კიდევ ერთი ესეთი კარგი ადამიანი, გიორგი ბერიძე, რომელიც ამჟამად TV Info9-ს ჟურნალისტია და ის გაგვიწევს, ასე ვთქვათ, კიდევ დახმარებას თქვენთან ერთად ძვირფასო ტელემაყურებლებო, შემდეგ სტუმართან მედიატორობას გაგვიწევს ესე იგი გიორგი ბერიძე, მაგის თქმა უნდა და დროებით დაგველოდოთ არ გადახვდით. შუადღე TV3-ზე კлауд თქვენთან ერთად არის. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს ორშაბათია და ჩვენ პირველი ბლოკი დაუთმეს სპორტს, ჯანსაღი ცხოვრების წესს, შემდეგ გვყავდა ტრავმატოლოგი ბატონი მერაბ კაპანაძე და მესამე ნაწილი გადაცემის შემოვინახეთ, ასე ვთქვათ, განსაკუთრებულად უფრო საინტერესო და კიდევ უფრო დესერტად ქალბატონი თამარ ნადირაძე იქნება მესამე ბლოკში ჩვენი გადაცემის სტუმარი კომპანია მარი გოლდის დამფუძნებელი გახლავთ ეს მშვენიერი ქალბატონი და ჩვენ გაგვიწევს დახმარებას და თანაწამყვანობას გიორგი ბერიძე, ჩემი კოლეგა და მეგობარი, რა თქმა უნდა, რამილი ალიევასთან ერთად, სამედიცინო ცენტრ ლანცეტის მენეჯერთან ერთად. მე კიდევ ერთხელ მინდა მოგიწოდოთ აქტიურობისაკენ და მინდა გითხრათ, რომ უფრო მეტად უნდა ჩაერთოთ თქვენ ჩვენ გადაცემაში, რადგან ეს თქვენი გადაცემაა და გეტყვით, რომ Facebook-ზე შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი ინტერესები, თქვენი შეკითხვები, თქვენი მოსაზრებები, რჩევები, რა თქმა უნდა, და Facebook-ის მისამართს გეტყვით. შუადღე TV3-ზე ქართულად ძალიან მარტივად შეგიძლიათ მოგძებნოთ და ტელეფონის ნომერსაც შეგახსენებთ, სატელეფონო ზარები პირდაპირ ეთერში თქვენი, ასე ვთქვათ,
ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ჩვენი ტელეფონის ნომერი კი 245 77 27, ასე რომ აქტიურად ჩაერთეთ და მიიღეთ მონაწილეობა შვადღე TV3-ზე. ქალბატონო თამარ, მე მინდა პირველ რიგში დიდი მადლობა გითხრათ მობრძანებისთვის, როგორც გიორგი თქვენ და მოდი ახსნად გამოვაცხადოთ მესამე ბლოკი გადაცემის. მე რამდენად ვიცი, საინტერესო, ასე იგი, ღონისძიება ჰქონდათ თქვენ კომპანიას. ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი პერსონები ესწრებოდნენ სავაჭრო პალატა თუ არ ვწდები, იქ იყო ესეთი ადამიანები, ვინც ზოგადად ქართულ კულტურას და ქართულ ხელოვნებას განაგებენ და ითვლებიან მეტრებად ამ სფეროში და საკმაოდ აღიარება და დიდი მოწონება მოიპოვა თქვენმა საღამომ ღონისძიებამ, რომელიც შედგა თუ არ ვწდები ჩაის სახლში. ღვინის სახლში უკაცრავად, ღვინის სახლში. ნომერი პირველი, დიახ. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს და მადლობას გადაგიხდით მოწვევისათვის. დღეს ღონისძიება იყო, შედგა 4 ნოემბერს და მისი მთავარი მიზანი იყო და მთავარი აზრი იყო ის, რომ ის იყო ICC-თან, საერთაშორისო სავაჭრო პალატასთან ერთობლივი, იმიტომ რომ ჩვენ გავწევრიანდით და გავხდით აი ამ სავაჭრო პალატის წევრები. ჩვენი ეთერის საშუალებით და კიდევ უფრო მეტ წინსვლას და წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. დიახ, ეს არის ის გარანტი, რომელიც უფრო ადვილად მე მინდა ვთქვა, რომ მარიგოლდის პროდუქცია არის თითქმის მთელ მსოფლიოში ერთეულები, რა თქმა უნდა, არის შვედეთი, ინგლისი, გერმანია, ამერიკა, მაგრამ ეს არის ერთეული, როგორც ასეთი დოკუმენტალურად ჩვენთვის, როდესაც გქონდა იმის ძალიან დიდი ინტერესი, რომ საფრანგეთში გახსნილიყო მაღაზია, ეს დოკუმენტალურად ცოტა ძნელი იყო და ამიტომ ეს ორგანიზაცია გვეხმარება იმაში, რომ უკვე ოფიციალურად გიგოარებს ყველა მხარეს და იგი ყველანაირად გეხმარება იმაში, რომ ნაწარმოებია საქართველოში, მაგრამ გაიტანოს და პოპულარიზაცია გაგიკეთოს უცხოეთში და ეს ყველაფერი საბუთები და ეს ყველაფერი მოგიგვაროს. და მე ძალიან მიხარია, ჩვენ ეს რეკომენდაცია მივიღეთ გაეროდან, როდესაც გახდით უკვე მეორედ გქონდა გაეროში ამ გათანამედროვებული ქართული სამოსის ჩვენება და ძალიან დიდი მადლობა მინდა ყველას გადავცე იმათ, ვინაც იზრუნა ჩვენზე და ესეთი სარეკომენდაციო წერილი გამოაგზავნა. მეც მოგესალმებით თამარ, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ისინი ალბათ მიცნობენ როგორც Info9 ჟურნალისტს, მაგრამ კვირაში ერთხელ ორშაბათობით შევერთდები ჩემს კოლეგა მეგობრებს. მე მიხარია, რომ თქვენთან ერთად მიწევს გადაცემის გაძღოლა. ჩვენ მეგობრები ვართ, მაგრამ პირდაპირ ეთერში ერთად არ გვიმუშავია და ამ პირველ გადაცემას იმედია ძალიან საინტერესო რეზონანსი მოყვება და ძალიან საინტერესო სტუმრებიც გვეყოლება. რომ დაუბრუნდეთ თამარ 4 ნოემბრის ღონისძიებას. თქვენ განიხილეთ, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ჭრილში რა პერსპექტივებს მოიუტანს კომპანია მარიგოლდს. აი ეს თქვენი ახალი წოდება. ეს უფრო ბიზნესის და საერთაშორისო საკითხებს ეხება. თუმცა მოდი ვისაუბროთ რა მოხდა ამ ჩვენებაზე, ამ ღონისძიებაზე. ამ ღონისძიებაზე ძირითადად ჩვენი სტუმრები გახდათ დიპლომატიური კორპუსი, იმიტომ რომ როგორც მე აღვნიშნე ამერიკაში, მე შემდგომ სტრასბურგშიდაც ჰქონდა, გავაკეთეთ გათანამედროვებული ქართული სამოსის ჩვენება და სწორედ სტრასბურგში წამოვიდა ის აზრი, რომ გაგვეკეთებია ბრენდბუქიც ამასთან ერთად, იმიტომ რომ ძალიან დიდი დაინტერესება იყო, როდესაც გვეკითხებოდნენ, რომ ეს ჯორჯია, რომელი ჯორჯია, ანუ რაღაცა ის წყდება გული და იქვე გუგლავდნენ და ეცნობოდნენ და ზუსტად ამისთვის გავაკეთეთ ბრენდბუქი იმ 15 ჩვენი აი ეს იმერეთი, ხევსურეთი, ოსეთი თუ აფხაზი ყველა ნაციონალური გვაქვს და გავაკეთეთ ბრენდბუქი პატარა ისტორიით, სად მდებარეობს, როგორი განლაგება აქვს, რა ისტორიული ძეგლები, ეს გავაკეთეთ ორ ენაზე, ქართულზე და ინგლისურზე, რომ უცხოელებმა წაიკითხოს, დაინტერესდეს და უფრო მეტად დაინტერესდეს, გაეცნოს საქართველოს ისტორიას. და აი ზუსტად მათთვის იყო დიპლომატიური კორპუსისთვის ძირითადად და იყო ძალიან საინტერესო ინტერიერიც, არის შემდგომში თუ მოახერხებენ ჩართვას ამ კადრებისას. ძალიან კარგით იყო საკმაოდ კარგი ინტერიერი, ჰქონდა ერთ ოთახში იყო გამოფენის სახესაც ატარებდა, მოსულ სტუმრებს ჯერ გამოფენა უნდა ენახათ,
სადაც იყო წარდგენილი ჩვენი ესკიზები, იყო ასევე ეს გათანამედროვებული სამოსი ოთახში და ნუ მარიგოლდი რა მარიგოლდი იქნება, თუ კი მისი ძირითადი რაც იყო, მისი ძირითადი ხაზი, რითაც ბრენდია, საქორწილო კაბების უკვე ახალი კოლექცია, ხელთნაკეთების, რაღაც ესეთი მცირე 14 მოდელი ვაჩვენეთ და აი ძირითადი მაინც ჩემი იდეა იყო, აი დედააზრი რო იტყვიან და მიზანი ის რომ კიდევ უფრო ფართო მასშტაბით გაეცნონ ჩვენ კულტურას, ჩვენს ისტორიას, იმას რომ საქართველოში ნიჭიერი და ლამაზიერი ვართ, თუნდაც ჩვენი ლამაზი გოგონების სახით და რა ვიცი, აი ყველანაირად აი ამას ითვალისწინებდა უფრო მეტად და შედარებით მცირე იყო ჩემი უახლოესი მეგობრები იყვნენ მხოლოდ და ამან გამოიწვია კიდე ის რომ ალბათ გავაკეთებთ უფრო ფართო მასშტაბიანს დიჩვენება, სადაც იმიტომ რომ საწუხაროდ სადღაც 300 კაცზე 400 კაცამდე იწერდა მხოლოდ ეს დარბაზი და ყველა ვერ დაეტია და ბევრს გული დაწყდა, მაგრამ უახლოეს პერიოდში ალბათ აუცილებლად გავაკეთებთ მათთვის, ჩემი მეგობრებისთვის, იმიტომ რომ ჩემთვის ქართველი მეგობრები საქართველოს, ჩემი ხალხი უპირველესია. თუმცა რეზონანსული აღმოჩნდა ბიზნესმენებისთვისაც, დიპლომატებისთვისაც, ერთ-ერთი სერიოზული ბიზნესმენი, უცხოელი ბიზნესმენი საქართველოში ფადიასლი ზუსტად ქართული ტრადიციული სამოსით მობრძანდა ამ პრეზენტაციაზე. დიახ. ესე იგი ეს იყო ის აზრი, როდესაც ძალიან ხშირად მსაყვედურობდით თქვენც და ძალიან ბევრი ჟურნალისტის აზრი იყო ხოლმე აი გადაცემებში, როდესაც მივდიოდი და აი როდესაც შევქმნით ეს კოლექცია, ყოველთვის ეს საყვედურით, ნუ რა დავაშავეთ მამაკაცებმა. ნუ მე საერთოდ ყოველთვის რა დავაშავეთ მამაკაცებმა, თქვენ მოსავთ ქალებს უკვე წლებია და მამაკაცები ტრადიციულად ან სმოკინგებში არიან გამოწყობილები, ან ჩოხებში, როდესაც მათი ქორწილი. ხო, მაგრამ აი ამ ხაზით რას ჩვენ აი ამ ხაზით უკვე დავაპირეთ და იცით რა არის, მე გავძლიერდი და გავხდი ბრენდი იქ რაც არის, მე საერთოდ თვლიქ სადაც ხარ უნდა იყო ძლიერი და კარგი პროფესიონალი. ნუ ამ თემას დავიწყე შეხება თანდათან, იმას თუ კი რამეს გავაკეთებ, რომ ეს იყოს ის, რომ არ იყოს იმის უკან რა. და ამიტომ გავაკეთეთ, ჩვენ ზუსტად ამის დასტური იყო თუნდაც ფადიასლი და იქ რამოდენიმე უცხოელი სტუმარი იყო გამოწყობილი. ანუ პერანგი, რომელსაც თქვენ ახლა ატარებთ, აი ამის მაგივრად ჩვენ შევქმნით იგივე პერანგი, ოღონდ გათანამედროვებული შტრიხებით. იქ არის ტყავის ელემენტები გამოყენებული, არის კნოპკები თანამედროვე, მაგრამ არის თუმცა ისტორიული, აი მე-4-მე-5 საუკუნეში არქეოლოგიაში აღმოჩენილი ხილების. ანუ ქართული ტრადიციული ელემენტები. დიახ, აი რომ შეხედავ, ის არის პერანგი, მაგრამ არის ქართული პერანგი. იცით, აი თქვენ შეგიძლიათ დღეს სამწუხარო ძალიან ცუდია, რომ ესე მოხდა, რომ თუნდაც გოგას ეხავ საყვედურობდი კულორებში, რომ აი შეგვეძლო ჩვენ ამის წარმოდგენა დღეს გაგვეკეთებინა. საინტერესო იქნება სხვა დროს ნამდვილად. საინტერესო იყო და ძალიან გული დამწყდა, მე როდესაც ვერ მოვხდი ამ ჩვენებაზე, გადაღებაზე ვიმყოფებოდი და პირდაპირ ეთერში მინდა ბოდიში მოუხადოთ თამრიკო ნადირაძეს იმისთვის, რომ ვერ მოვახერხი ამ შვენიერ და ძალიან საინტერესო საღამოზე მოხვედრა. მე ასევე კითხვა მინდა დაუსვა თამარს, თამარ ვითარდება მოდა, სტილი. თუნდაც თბილისში წელიწადში ორჯერ ტარდება მოდის კვირეული და ვეცნობით თანამედროვე მოდის ტენდენციებს. რამდენად ექვემდებარება საქორწინო კაბები მოდას? იცით რა არის, მე ხანდახან ხშირად ვიტყვი ხოლმე, რომ აი შემოდიან სეზონი, ნუ სეზონი და მოდა არ გააჩნია, თუმცა რაღაც ელემენტებს ალბათ მაინც თუნდაც გავიხსენოთ. დიანა, პრინცესა დიანა როგორი მებით იყო, ხო გაწყდა. დღეს ეს ჩვენთვის შეიძლება ცოტას დღეს იშვიათად თუ ვინმე ჩაიცვავს ასეთ კლავებით კაბას, ხო, ნუ მეტნაკლებად განიცდის მოდად. იმიტომ რომ მე მახსოვს ერთი პერიოდი იყო რაღაც ბერძნული სტილი და ყველა ბერძნულ სტილს ირჩევდა. იყო შემოვიდა მე ქალთევზას კაბები და სამწუხაროდ არის ხოლმე რაც ძალიან გული მწყდება იმაზე რომ აი უხდება არ უხდება მინდა და ცუვეუბნები ხოლმე გაღიმებული სახით რომ გემოვნება არის მინდასა და რა მიხდება ამის თანხwebdriver ალბათ ხო უნდა გავითვალისწინოთ და ეხლა შემოვიდა მასიურად შემოვიდა რაც წინა წლებში ნაკლებად იყო ესე პრინცესას კაბის სახე ძალიან გაშლილი წულიანი რაღაცა სასწაული კაბა და მინდა გითხრათ რომ ამის წინ ყავდა დამკვეთი და გავაკეთეთ კაბა რომელიც იწონის 11 კილოს გადააჭერბა ჩვენ წინა კაბას რომელიც სადედოფლოდ სადედოფლოდ არ შემიქმნია მაშინდელი კაბა საერთაშორისო გამოფენისთვის და ის იყო 9 კილო იმიტომ რომ ძალიან ბევრი მძივები და მაგრამ ეს იყო ჩოყოს ამბობ 11 კილო ესე მთელი დღე რო გესვას კარგი ვარჯიში გამოდის და აი ჯანსაღი ცხოვრების წეს და უშუალოდ ტრადიციულად უნდა ხოვდებოდა მაშინ და ყოველ დღე ქორწილი ხონდეს როგორია 11 კილო
კი, ეს იყო მისი სურვილი, აი რაც ისურვა და ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ ჩვენ ვცდილობთ, რა თქმა უნდა, აი იმ გონების და იმ გემოვნების ფარგლებში ყველა კაპრიზი შევუსრულოთ და სურვილი შევუსრულოთ ნაკლებად დედოფალს. ახლა ჩვენ შევეხეთ სტილს, ქალბატონო თამარ. არაჩვეულებრივი წამყვანი ყავს სტუდიაში ჟურნალისტი რამილე ალიევა. არაჩვეულებრივი აღნაგობით, როგორი კაბა მოუხდება მას? საინტერესოა ჩემთვის. კაბა მოუხდება, ანუ ქალთევზას ფორმაც, რა თქმა უნდა, თუმცა შეიძლება რომ აი ეს პრინცესას კაბას თქვა საქორწილოდ რომ ირჩეოდეს, ისიც რა არის, როდესაც დედოფალი ჯერ მოდის და ირჩევს კაბას, ხასიათით ჩანს მისი. აი უფრო კონსერვატული ადამიანები, უფრო ესეთები ირჩევენ ცოტა უფრო მკაც, კონსერვატულ, ელეგანტურ სტილს. გამიგეთ რაშია საქმე. მე არ ვიცი, თუნდაც ეს პირველი კითხვა ვიცით ხოლმე რა არის თქვენი უცნების კაბა. იქედან მკითხულობთ ხასიათს. და რაც შეეხება გათანამედროვებულ სამოს, სიამოვნებით გავაკეთებდი ხა ხედავ მაგალითად, აი ეს ფანქარი იუბკა, რასაც ქვია, კლასიკური, რასაც მას დაახლოებით ასვე და ზემოთ იგივე დახურული აი ესეთი მკაცრი სტილი, მაგრამ რაღაც ქართული ელემენტების შენატანით, რომელიც მას აუცილებლად მოუხდებოდა და სტილი შექმნილია რა. სტილი გაქვს. ფერი მაინტერესებს. აი ფერი მაინტერესებს. ძირითადად ადრე პატარძლები ირჩევდნენ თეთრ ფერს, ანუ ეს იყო მეტრი, ასეთ რომ ვთქვათ. ახლა უკვე რაღაცა ტენდენცია იცვლება, რაღაცა კრემის ფერით შემოდის, ბაჟეთ შემოდის. აი ფერთან დაკავშირებით ამ შეკითხვისთვის რატომ და გეტყვით რომ თუმცა ადრე იყო თეთრი ფერი, აიცით, აი მე მაგალითად ძალიან ბევრი კაბები მაგდა, სადაც მე-13-ია თეთრი. იმიტომ რომ ნაკლებად ქართველები განსაკუთრებით ნაკლებად ირჩევენ თეთრ ფერს, უფრო არის მალოჩნის შამპანურს ვეძახით და სლანოვიკოის რაღაც ეს კრემის ფერი არის კაპუჩინოც უფრო მუქი და საერთოდ იცი რა მინდა გითხრათ რომ ფერს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ანუ ეს არ შეიძლება მე მინდა და საერთოდ ესე ვთვლი რომ მე ეს მინდა აი ვიღაცას რო აცვა ეს უნდა იყოს შენი ეს არის ერთადერთი დღე როდესაც შენ ხარ დედოფალი ცხოვრებაში იშვიათად ნუ ხა მე არ ვლაპარაკობ მე და მე-13 მაგრამ ერთადერთი დღე გაქვს ხომ და შენ უნდა იყო დედოფალი იმ დღის და ამიტომ ყველაფერი იმის სხვისგან კი არა შენი ინდივიდუალური ფიგურა შენიდან გამომდინარე უნდა იყო და აი ფერებში გქონია რომ გოგონას უნდა თეთრი მაგრამ უხდება კრემი ან პირიქით და რო უკითხიათ რაშია სხვაობა. ნუ მithქვია ხოლმე ერთში ხარ გლეხის დედოფალი, მეორეში თავადის. აი რამდენად გემორჩილებიან თამარ, როდესაც მოდიან პატარძლები კაბის ასარჩევად და მე რამდენადაც ვიცი თქვენ მაკიაჟსაც თავად ვეურჩევთ. აი ზოგადად ბოდიში ამ კითხვასთან ერთად მინდა ესე გითხრათ რომ რამდენად აქვს მნიშვნელობა, რამდენად თვითონ კომფორტულად იგრძნობს ამ ტანისამოსში თავს. ამ თავისუფლად ეხლა შეიძლება კაცრი ტანისამოსი ქვია მაინც ალბათ საქორწინო კაბას და შეიძლება ისე თავისუფლად არ იყოს როგორც ჩვეულებრივ ჯინსებში მაგრამ ხო ნუ ეხლა ერთი დღე უნდა ავიტანოთ ეხლა მე აი ეს წეხანდელ კაბაზე რო გითხარით იქ ცოტა დისკომფორტი ქონდა ეს თუმცა ჩემი ბრალი არ იყო მე მისი სურვილი რა თქმა უნდა მთავარი არის რომ კომფორტულად იგრძნოს თავი და სხვათა შორის იცი ქალთევზას კაბები ძირითადად ატლასის ქსოვილით იკერებოდა და როდესაც გახდით საფრანგეთში გამოფენაზე ეხლა ვიძახი ხოლმე ესე გახარებული რომ აღმოვაჩინე მეთქი ქსოვილი რომელიც ძალიან მიყვარს და რომელიც ჩავანაცვლე ატლას არის ძალიან კომფორტული. აი ეს არის ზედმიყვება ტას აღარ ჭირდება ესე რაც აუცილებელია ეს კოსტაჭკები საქორწილოში არ იკუჭება ანუ ძალიან ესე ცოტა სტრეიჯულიც არის და ძალიან ესეთი სასიამოვნო სახმარია და ანუ კომფორტულია და დგომაც განსხვავებული აქვს და ანუ აი ამაზედაც რიგ შემთხვევაში რა თქმა უნდა ესეც მთავარია იგივე ქსოვილები უფრო ჰაეროვანი ქსოვილით ჩაანაცვლო, მაგრამ ეს გააჩნია მომხმარებლის ბიუჯეტიც რამდენად გაძლევს საშუალებას იმისთვის, რომ შენ ძალიან ბევრი რამ გააკეთო. თუმცა მე ძალიან მიყვარს გემოვნებიანი ადამიანი და ამ ბოლოს ძალიან ხშირად ვეუბნები ხოლმე მომხმარებას, რომ მარიგოლდი ეს არის გათვლილი გემოვნებიან ადამიანზე და რომელსაც ესმის ხარისხის ფასი. სხვა შემთხვევაში მე თქვენ ვერაფრით ვერ გაგაკვირვებთ, ვიცი ხოლმე ამით, იმიტომ რომ ბაზარი მე არ მეშინია კონკურენციის პირიქით მივესალმები ძლიერ კონკურენციას ეს არის ის რაც გაძლევს ყოველთვის იყო ფხიზლად აკეთო უფრო უკეთესად უფრო მეტი და უფრო მეტად მიიღო ყველანაირად უფრო ძლიერი იყოს მაგრამ ნუ არც ისე კარგი კონკურენტუნარიანობა ბაზარზე და ამიტომ აი ამ ორ სიტყვას ვიძახი წინადადებას რომ აი ამით და ძალიან მიყვარს როდესაც კარგი გემოვნება აქვს ადამიანს მე მქონია შემთხვევა რიგ შემთხვევაში სადაც თვითღირებული ანუ ბიუჯეტი მისი ძალიან
წირია, მაგრამ იმდენად დახვეწილი გემოვნება აქვს, ის არჩევს კარგს და ცუდს. და ამ შემთხვევაში ხშირად დამიშვია ხოლმე ძალიან დიდი პრეცედენტი იმისთვის, რომ გამითვლია მე ერთ რამეს ვეუბნები ხოლმე გოგონებს, თქვენ რო გინდათ კარგი იყოთ, მე მასზე 100-ჯერ მეტად მინდა, იმიტომ რომ თქვენ ხართ ჩემი ცოცხალი სახე. და გამითვლია, იმიტომ რომ მიფიქრია, რომ მას გემოვნება აქვს, ანუ მის სტუმრებსაც აუცილებლად მას ეყოლება საზოგადოება, რომელსაც გააჩნია ძალიან კარგი გემოვნება და აი ძალიან ბევრ დათმობაზე მივდივარ, როდესაც ხედავ, რომ ადამიანს აქვს უზადოდ კარგი გემოვნება, მაგრამ სამწუხაროდ არ აქვს ფინანსები. აი მე შევსწრები ვარ ფაქტს, მაგალითს რამდენიმე დღის წინ ზუსტად, რომ თქვენთან ვიყავი სალონში მოსული და ნუ თბილისში არის კონკურენცია, საქორწინო კაბების მაღაზიებიც არის, სალონებიც არის, მაგრამ აი ამ კონკურენციის ფონზე თქვენ სხვა სალონში გაგიშვიათ პოტენციური კლიენტი, აი რატომ? იცით რატომ არის ხანდახან, აი მე მაგალითად მირჩენია დავკარგო მომხმარებელი, თუ კი მას ვერ გავაგებინებ, ხო ვთქვათ გოგონას აქვს განიერი მხრები, წვრილი წელი და მას ეუბნები, იცით რა, აი კორსეტული კაბა გინდათ, მაგრამ აი უნდა იყოს ჭრილი რაღაც ბეჭებზე, აი ესე წყნარად შედიხარ, რომ მას არ აწყენინო, იმიტომ რომ არ იყოს. ნუ ეს გეუბნება, რომ იცით რა, რას ერჩით ჩემ ბეჭ ხო? ნუ ამ შემთხვევაში უღიმი და ვეუბნები არაფერს, ნუ კი ბატონო გაიარეთ. ან ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ აი რუსალკის ფორმის კაბას ითხოვს ადამიანი, რომელიც არანაირად არ შეესაბამება. თუმცა ის აზრი, რომ აუცილებლად გამხდარი უნდა იყო, არა, მე მქონდა ესეთი შემთხვევა, როდესაც ბოდიში მოუხატე მომხმარებელს, გოგონა როდესაც მოვიდა და თქვა, აი მე მინდა ქალთევზას კაბა, ნუ ვუთხარი გამორიცხულია, გავხდები, სამისთვის მერე მოვიდა თქვა, რომ ვერ გავხდი, მაგრამ მინდა და წავიყვანე იმისთვის, რომ დამემტკიცებია და მე თვითონ აღმოჩენა გავაკეთე, რომ იმდენად მოუხდა ეს აი ის ყველაფერი აი ამ ქალთევზას ფორმას ხო მოიხდინა იცით შეავს ძალიან გამხდარ გოგონაზედაც არ იკითხება ქალთევზა ის გონიათ ხანდახან რომ ახან ძალიან გამხდარი არა ეს ქალური ფორმები ცოტა უხდება ამ ყველაფერს მაგრამ თუ კი ხედავ რომ ის აი ძალიან ხშირად გამიკონია ეს დედოფალს ყველა ეუბნება ვაი მე რა ფანტასტიკური ხარ რა ლამაზი ხარ და ზურგს უკან ნუ ეს ქართველებს გვაქვს მით უმეტეს ვაი მე რას გავს აი ეს რომ მეოდეს მე გავიკონო ჩემ დედოფალზე ალბათ გარდავიცვლები ეს და ამიტომ ამას მირჩევნია ვიდრე იმ საზოგადოებენ იმდენმა სტუმარმა მათ უკან კიდევ ხო ადამიანები დგანან მირჩევნია დავკარგო გავუღიმო და ვუთხრა იცით რა მოდი თქვენ სხვაგან გაიარეთ სხვაგანაც ნახეთ თუ კი ვერ შევძელი მე მისი ლამაზად იმის მიწოდება რომ რა თქმა უნდა შეურაცხყოფას ხო ვერ მიაყენებ არა უნდა ყველაფერი დაიცვა აქ დიპლომატიაც ამ შემთხვევაში მირჩევნია გავუღიმო და გავუშვა და ნუ გემოვნებაზე არ დაობენ თუმცა მე მაინც ვთილობ ხოლმე ყოველთვის ვიდაო მაგრამ არის ის კლიენტი ჩემი არასოდეს არ იქნება და ჩემი კლიენტი არ წავა თანამით ეხმარებით გარკვეულწილად გემოვნების ჩამოყალიბებაში და ოდნავ დახვეწაში ალბათ რა თქმა უნდა ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და რა ვიცი გემოვნება ზოგადად კარგია საზოგადოებას თუ ჩამოუყალიბდება რა თქმა უნდა ნუ ყველა ჩვენთაგან გვჭირდება ალბათ ცოტა მეტი პროფესიონალებისგან ასეთი რჩევები და იცით რა არის კიდევ რას ვიძახი იცით რომ მე ერთ რამეს ვიძახი როდესაც შემოდიან და მოყვებიან მთელი დამსწრე და ქალების ნათესავების მულების ბიძაშვილების და ყველა რაღაც თავისკენ მიყავს ზოგჯერ არც კი ალაპარაკებენ დედოფალს რა მოწოს იცი სულ ვეუბნები ხოლმე ხა დელიკატურად ხო რო არ მიაყენო ადამიანს ვეკითხები თქვენი პროფესია ხო ნუ მირცახელებს ვეუბნები იქ მე თქვენ პროფესიაში ვარ დილეტანტი ხო როდესაც მე თქვენ დამჭირდებით თქვენი პროფესია მოვალ და თუ კი თქვენ პროფესიონალი, მე თქვენ უნდა გენდოთ, ხო? აქ ნდობის მომენტია. მოდი რა, ჩვენ უკვე ბრენდი ვართ, ხო? საკმაოდ მარიგოლდი ეს არ არის პატარა. ნუ სულ მეუბნები აი იმ სიტყვას ეხანაც თქვენ რო გინდათ იმაზე მეტად მინდა, მე რო ლამაზი იყოთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ჩემი ცოცხალი სახე რეკლამა. მოდით მომანდეთ ის რაც მე მესმის, რაც ჩემია, რაც შინაგანად მოდის და რიცხვისაც აი ვარსებობ, ეს არის ჩემი სუნთქვა, ცხოვრება, ყველაფერია, ხო? მოდი მომეცი უფლება რომ მე დავიხარჯო თქვენთვის თავიდან ბოლომდე. იცი რა მინდა გითხრათ, აი ჯერ არ არის კიდევ კულტურა სამწუხაროდ, მომსახურეობის კულტურას ყველა ვერ აღიქვავს, იცი, შემოდია როდესაც ესალმები, ელემენტარული გამარჯობა თქვა მოგესალმებით, მე მოგმართავენ გოგონები, ხო რა შემოგთა, არ მოსმენის კულტურა. მე ის რომ იცი რა შემახედეთ, როგორ შეიძლება შეხედო ან ვიღაცის მოწონებული კაბა შენ მოგიხდეს, გეუბნებიან არა შემობრძანდით, ამაში ჩვენ თანხას არ ვიღებთ, გემსახურებით, აგირჩევთ
გაგაცნობთ თუ არა თქვენთვის მე ჩემთვის ხო მაგრამ აქ ჩემი ინტერესიც არის იმიტომ რომ მე თუ რაღაც არ მომეწონა მირჩევნია აი ეხლა როგორც კი დავკარგო ის კლიენტი იმდრე ჩავთვალო რომ ის იქნება ჩემთვის უკუ რეკლამა აი აღნიშნე რომ ოჯახის წევრებთან ნათესავებთან ერთად მოდიან პატარძლები თქვენთან და ასეთი დღეში შეიძლება 10-15 მოვიდეს და მეტიც რამდენად აი სტატისტიკის თანახმად რამდენად ახდენს პატარძალი არჩევანი თავად გააკეთოს და არ იყოს დამოკიდებული, იმიტომ რომ ქორწილში ყველაზე ლამაზი უნდა იყოს პატარძალი და ეს ალბათ ასეც უნდა იყოს, რომ ქორწილი არის პატარძალია მთავარი. იცით რა, აი თქვი რომ ძალიან ცუდია, როდესაც ერევიან ხოლმე დაქალები და განსაკუთრებით დედამთილები, ხა მეც მომავალი დედამთილი ვარ, მესმის და ვთქვი რომ არასდროს არ ჩა, მე მესმის, თუნდაც ის რაც მე მომწონდა, ჩემ თაობას მოწონდა, ჩემ ქალიშვილსაც ახლა აღნიშნა გოგამ რაღაც კლიპს ვიღებდი ჩვენ საუბრობდით და უკვე თავის აზრი გააჩნია, ხო? მე რანარიადიც აურჩიე ჩაცმულობას, აბსოლუტურად შეცვალა, თვითონ დამოუკიდებლად მიიღო გადაწყვეტილება და აღმოჩნდა, რომ ის მართალი იყო იმ შემთხვევაში, ხო? რამდენადაც ვიცი, ბებიას ურჩევს უკვე შვილიშვილის ჩაცვის სტილს. კი, მე მას შემირჩი, საერთოდ შემიცვალა სტილი და მაგრამ იცით რაშია საქმე, რომ იცი რა, ჯობია რომ აცალონ, აი დედამთილებს ვეუბნებთ ხოლმე, მოდი რა, ნუ ჩაერევით, იმიტომ რომ მე დედა-შვილს შორის მინახავს ძალიან იჭუბი, დედას უნდა ეს შვილს უნდა ეს და ის იჭუბოდნენ. თაობათა შორის მაინც არის განსხვავებული შეხედულება. ეს ყოველთვის არის, მაგრამ სულ ვიცი ხოლმე, იცი რა, აცალეთ რა დედო, ეს მისი დღეა და განსაკუთრებით მეუღლეებს, მამაკაცებს, იცით რა, სულ ვეუბნები რომ იცი რა არის, იმ დღეს უნდა ვნახო, ვეუბნებით, არა, ნუ აი ტრადიციების და იმ გამონათქვამების არ მჯერა, რა შუაში აქ ტრადიცია, გამონათქვამი, იცით, სულ ვეუბნებით, იმ ძალიან ხშირად, როდესაც აკითხავს სიძე პატარძალს, ყოველთვის უყურებ თვალებში, იმიტომ რომ თვალები მაინც გამომეტყველებამ რომ დამალოს თვალები ვერასდროს ვერ მალავს ხო ეს სულისარკე და უნდა ნახოთ გაბრწყინებული თვალები იმიტომ რომ იმ დღეს ერთი კაბის ტოლფასი არის საქორწილო განწყობა მერე ვარცხნილობა მეიქაპი ეს კაბა აცალეთ თქვენ საკუთარ თავს იგი ასეთ გაკვირვებას ვერასოდეს რა თქმა უნდა ვერასოდეს ფაქტია რომ ხელოვნების დონეზე ხავს ბიზნესი აფარი აი ჩვენი Facebook მეგობრები უკვე და ჩვენი ტელემაყურებლები უკვე წერენ ძირითადად მოლოცვითი სახეების ხასიათის წერილებია დიდი მადლობა ყველა სამ თბილი სიტყვებისთვის და ასევე შეკითხვა იყო თქვენთანაც რომ გვინდაო ჩვენ ეს კავები გვაინტერესებს და კონკრეტულად სად შეიძლება რომ მოვიდეთ და მოვიცინოთ თქვენი ნუ თბილისში არის აღმაშენებლის 71 ნომერი ძირითადი ოფისი და ასევე გავხსნით რუსთავშიდაც და ანუ მოგვიანებით ვნახოთ კიდევ თუ კი დავამატებთ მაგრამ ძირითადად აღმაშენებლის ძალიან კარგი ხალბატონო თამარ დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის მე მინდა დიდი მადლობა უთხრა გიორგის ასევე რა თქმა უნდა და ჩემს მეგობარს და კოლეგას უკვე ხალბატონ რამილი ალიევას კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ჩვენ სტუდიაში სტუმრობდა ხალბატონი თამარ ნადირაძე კომპანია მარიგოლდის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი. მე ხვალამდე გემშვიდობით მორიგი საინტერესო თემებით დავტოვოთ ხვალისთვის სიურპრიზად და ხვალ სწორედ 14 საათსა და 30 წუთამდე ჩვენ კვლავ ერთად ვიქნებით პირდაპირ ეთერში. კარგად გრძანდებოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. მადლობა მოწვევით.